ასეთ აქციას ატარებდნენ, ჩვენ მოუწოდეთ, ჩვენ უხრებს რომ მოსულიყვნენ და თუ შინაგან საქმეთა სამინისტრო ისევ არ შეასრულებს თავის ფუნქციას, ჩვენ დავიცავ ჩვენ ოფისს. ესენი არიან სახელმწიფო წარმომადგენლები და არა არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, იმიტომ არიან კოალიციაში შემავალი პარტიის თითოეული სეგმენტის წევრები არიან ეს ადამიანები და გამოხატავენ უბრალოდ ამერთი კოალიციის აზრს. თავზე ჩამოიჭი, თავზე მიდი. სადაც ერთ მანეთ ორ სიტყვას ვიტყვი, თუ შეიძლება და ნებას მომცემ. გოკე, სადაც არ გააჩუმე რა შენი ძაღლები, რა მას გაგვეხიე. ოზებო, გოკე, დარჩიაშვილი, სათხარ დროიმელები, გააჩუმე თქვენი ფინიები, მონები ხართ თქვენ, გაიგე.